ახლა ვფიქრობდი ერთ რამეზე, რამაც ძალიან დამასევდიანა. მოდა ბრუნავსო და ჩვენ ვიცით, რომ მოდა ბრუნავს 30-40 წლის შემდეგ. აი, ჩემს ბავშვობაში რომ იყო იზაბელ ომარანტები და ბრუნდა. ეს რისი მანიშნებელია, ხომ ხვდებით? ჩემთვის პირადად. რომ მეხლობთ, ეს იყო 15 წლის წინ და ის დაბრუნდა. ანუ მე მაშინაც მოვესწარი და ახლაც ვესწრები. ძალიან მალე მოხდა ეს ციკლი. იზაბელას ერაში ვინც ცხოვრობდით, როგორ ხართ, წნევის წამლებს იყენებთ თუ არა, ჭრაჭვნობს თუ არა თქვენი მუხლები. იზაბელა მარანტები რატო დაბრუნდა? ეხლა ავად ვარ, დღეს მომიწია სახლში დარჩენა და აი ამაზე რატო მქონდა დრო საფიქრელად მიხვდებოდი. იზა.